ოგნია ჯორჯიას პოდელი ხო არ კი როგორ არა თქვენ ხართ ეს სულ სხვა ამბავია ფიქტიურ პირად ჩანხართ ბატონო ალექსი თითქოს და მაგიტომ ხო ექსკლუზიურად გიყვებით აქ როგორ გაიგეს არაბებმა რომ ამ ტერიტორიას ყიდდით ბიძინა ივანიშვილმა არაბული კომპანიისგან მილიონები მიიღო ვის მიეცით ფული ვინ მოგწევთ ჩვენ მოვიპოვეთ დოკუმენტი რომ მიწა თბილისში კორპუსების ასაშენებლად ოლიგარქმა სწორედ არაბულ ფირმას მისცა სხვადასხვა მისაკუთრე ყავს არაბებიც არიან და ანუ ბიძინა ივანიშვილისაც არის და რომელი კომპანია ხართ რა მაქინაცია ჩაატარეს არაბული ინვესტიცია არაბული ინვესტიცია რომელი კომპანია შეგიძლიათ მითხრათ ანუ ეს არის კომერციული საიტი შაბათის გუნდმა კი მოიპოვა დოკუმენტი რომ დუბაიში რეგისტრირებული კომპანიის რეალური მფლობელი ქართველია ეს საბუთები 100% შეთანხმება 1% არ შანსი განახოთ კაცი რომელიც დოკუმენტებში წერს რომ დუბაიდან ოლიგარქს მილიონები გადმოურიცხა ფიქტიური პირი აღმოჩნდა საიდან ეს კითხვები რატომ ისვეთ ესეც მინიმალება არაბული კომპანიის უკან ანუ მისი ფული არ არის მაგას ამბობ არა და ეხლა თუ ამ სახს უყურებ და ეს მე და ჩემი მეუღლის სახე დღეს შაბათის ეთერში გიყვებით რა ხდება ოლიგარქის თავს სანქციების გამო ნაღდი ფული შემოაკლდა და ქონების გასხვისებით დანაკლისივსებს თუ დუბაის გავლით რუსების ფულის შემოტანის სქემა მოიქოქა ემირატები არის მისი ძმაკაცი რუსი ოლიგარქების მიერ გაჭრილი საშუალება რომელსაც ახლა ის იყენებს ძალიან კარგად დიპლომატს რომელსაც ახლა ნატოში აგზავნეთ მისი ძმა პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს დაზვერვის ექს-შეფის და ნატოში საქართველოს ელჩის ძმა ქვეყნიდან გაიქცა და ამერიკას თავშესაფარს თხოვს ამინდა გაიძულოს თანამდებობაზე მუშაობდა რაღაცა პოლიციაში ლევან ბერაია რომელიც თავადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანი იყო ახლა შტატებს უმტკიცებს რომ საქართველოში დევნის მსხვერპლია მამა თქვენმა პოლიტიკური თავშესაფარი როგორ მიიღო ვინ ავიწროვებდა ამერიკაშია წასული ამერიკული პასპორტის მისაღებად საქმე გააყალბეს თუ ოცნების წინააღმდეგ მტკიცებულებები ვაშინგტონში ოცნების ერთ-ერთი იდეოლოგის ოჯახის წევრმა ჩაიტანა როგორ წარმოგიდგენიათ რომ მომავალი დიპლომატის ოჯახი ითხოვდეს პოლიტიკურ თავშესაფარს ამერიკის შეერთებულ შტატებთან ქართული ოცნების მმართველობის პიკში ქვეყნიდან ის ხალხი გარბის ვინც ქართული ოცნების სისტემის ნაწილი იყო რას ნიშნავს როდესაც დაზვერვის ექს-შეფის ძმა ამერიკაში მექსიკის უდაბნოს გავლით ხვდება. რატომ გონიათ რომ ის ხელისუფლება დევნის და არწმუნებს რომ დევნის? აბა მოიტყვა ბერაია? შაბათის გუნდმა დაადგინა, რომ დაზვერვის ექს-შეფის ძმა სტატუსის შტატებში დაჩქარებული წესით მისცეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ფედერალურ სამსახურებს მნიშვნელოვანი მტკიცებულებები გადასცა. ლევან ბერაია პოლიტიკური თავშესაფარი როგორ მიიღო? ბიზნესი მანჰეტენზე ნაბიჯები ამერიკული ოცნების ასასრულებლად. Georgian restaurant, yes? დღეს 8 საათზე ნახეთ ოცნების მმართველობა, რომელსაც ამ სისტემის ხალხიც გაურბის. რანაირად შეძლებს საქართველოს ტერაქტის მოწყობას, როდესაც იმყოფება სხვა ქვეყანაში რამოდენიმე 1000 კილომეტრით იქ. კაცი, რომელიც უსის მტკიცებით ტერაქტების სერიას გეგმავდა და თბილისი უნდა ეფეთქებინა, 4 ოქტომბერს ქვეყანაში საერთოდ არ ყოფილა. იქნებ დრონით აპირებდით იარაღის. რანაირი დრონით, რომელი დრონი ჩავა 3600 კილომეტრი. სუსი აღარც ჩამარხულ იარაღზე და აღარც აფეთქებების უკრაინულ კვალზე ლაპარაკობს. დააშინეს თუ არა ხალხი აქციების წინ. ამოარჩიეს ისეთი ადამიანი, რომელსაც ხალხი ადვილად დაიჯერებდა. დღეს 8 საათზე ინტერვიუ ბექა ჭულუხაძესთან, რომელსაც სუსის მტკიცებით თელს მსოფლიოში ეძებენ. საქართველოს ამოედი პირველ რიცხვში და გამიშვეს შეუძლებელი. ბექა ჭულუხაძეზე წინაარჩევნების დროს ამტკიცებდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილის მოკლას გეგმავდა და დაკითხვების მთელი სერია გვიჩვენეს სასამართლოში. შემდეგ ეს საქმე გაქრა. ახლა ამტკიცებენ, რომ იგივე ჭულუხაძე ტერაქტს ამზადებდა 4 ოქტომბერს. რას ემსახურება დამზაფრავი ახალი ამბები ყოველი არჩევნების წინ. სახელმწიფო გადატრიალება დამხობის საქმეზე ვიყავი. გამოკითხული მეორეზე ბიძინა ივანიშვილის საქმეზე ვიყავი. ტანკსაწინააღმდეგო ჭურვები, ავტომატები და მთელი არსენალი. სუსი ამტკიცებს, რომ ეს ბექა ჭულუხაძემ ჩამარხა მიწაში, მაგრამ საქმეში ერთი სიტყვაც კი არ წერია, საიდან მოვიდა შეიარაღება, რომელიც მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს ბაზებზე უნდა ინახებოდეს. ნებისმიერ შეუძლია ჭურვები და ავტომატები. კიდევ ერთხელ გეუბნებით, იქიდან გამომდინარე არ არის
რომ ყისიერი რეაგირება მოხდა. ისიერი როგორ მოხდა? ეს არსენალი ხო ერთ დღეში ვერ მიიტანდნენ და ვერ დაასაწყობებდნენ. ხო. რას გვიყვებოდნენ 4 ოქტომბერზე? რეალური საფრთხე თუ დადგმული შოუ ხალხის დასაშინებლად და პროტესტის გასაშავებლად? ნახეთ დღეს 8 საათზე. ბერიკაშვილის გავლენებმა თქვენამდე მოაღწია, მაგრამ 3 წელია ეს მუშაობა ექსპერტიზის პასუხი. სად ხდება და რატომ ჭიანურდება სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნები? იძიებენ სამხარაულს ელოდებიან რომ დასკვნა დამიდონ. კაცი, რომელიც ქართული ოცნების დეპუტატის კორპუსის მშენებლობაზე მძიმედ დაშავდა და შრომის უუნარო გახდა, 3 წელია სამხარაულის დასკვნას ელოდება, რომ პენსია მაინც დაუნიშნონ. თქვენ თანამდებობას იყენებ, რატო ირიდებ პასუხისმგებლობას ბატონო? არ კომპანიას ყავს დირექტორი. მანი ბეძაშვილია დირექტორი. შოთა ბერეკაშვილი ოცნების დეპუტატის სამშენებლო ბიზნესიდან და კალაძის საძმოდან. მუშა, რომელიც მის ობიექტზე სიკვდილ სასწაულით გადაურჩა, ამტკიცებს, რომ უსაფრთხოების ნორმები დაცული არ იყო. მილიონები მაგრამ რიზი გადამხდელები არიან. ელოდებიან ალბათ იმასა რომ რამე მომივიდეს. ვინ არის პასუხისმგებელი? ნგრევა მოხდა იქ, სადაც თბილისის მერია საბჭოთა ხრუშოვკებს ახალი ობიექტით ანაცვლებდა. გავლენებს იყენებს თუ არა თქვენი მეგობარი ბერეკაშვილი? 8 საათზე გიყვებით ადამიანებზე, რომლებსაც გავლენებით ჩაგრავენ და სისტემა მხოლოდ მათიანების ინტერესებით მოქმედებს. თავრო კაცი. სუპერამ დამიკიდა. სუპერას ბეღეზე კიდევ არ ნახე რა. სანამ მედიასაც აკრძალავენ ამ ქვეყანაში, აუცილებლად უნდა ნახოთ დღევანდელი შაბათის ეთერი, იმიტომ რომ გაიგო ამბები, რომელსაც სხვაგან უბრალოდ ვერ ნახავთ.